20 სექტემბერი 4-შაბათი დღე განსხვავებული ფორმატით ასევე სასარგებლოზე ვამახვილებთ ყურადღებას ცხადია, როგორც ყოველთვის ქალების ნარატივის სერიალში და ქალების ნარატივი სამართლის სახლი, მნიშვნელოვანი ლოკაცია, რომელზეც მთელი გადაცემის განმავლობაში გვექნება საუბარი. ადამიანთა უფლება, მოვალეობების განსაზღვრელი, შეიძლება ითქვას ზოგად სავალდებულო ქცევის ერთობლიობა. ანონსის შემდეგ საინტერესო სტუმრებთან ერთად განვიხილავთ ყველა იმ მნიშვნელოვან თემას, რომელიც ყოველდღიურობაში გვჭირდება და გვაუწყდით. ქალების ნარატივი სამართლის სახლიდან 4-შაბათის განსხვავებული ფორმატის გადაცემის სტუმრები და გემოვნებიანი ნარატივი. მედეა ელიზბარაშვილი, სამართლის სახლის დამფუძნებელი, ანანო ნიაური, სამართლის სახლის იურისტი, ადვოკატი, მარიამიძე, სამართლის სახლის დირექტორის მოადგილე და ელენე ტოგონიძე, სამართლის სახლის იურისტი, ასევე ადვოკატი. ეს ქალების ნარატივია, გვანცალ აღიძესთან ერთად. ახალგაზრდების სტაჟირება, სოციალური პოლიტიკის წარმოება და სპეციალიზებული ადვოკატების გუნდთან თანამშრომლობა ის იმ საკითხთა მცირე ჩამონათვალია, რომელსაც აუცილებლად ჩავშლით, რომლის უზრუნველყოფასაც სამართლის სახლი უკვე ადგილზე მისულ დაინტერესებულ პირებს თავაზობს. რითი არის გამორჩეული კომპანია, სამართლის სახლი და რითი კავებს ის ერთ-ერთ, რა თქმა უნდა, მოწინავე პოზიციას. ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში და გეძინდებით უკვე მეტად საინტერესო სტუმრებთან ერთად. საქმიანობა, რომელიც კანონების გამოყენებით ადამიანების უფლებების და მათი საკუთრების დაცვაზეა ორიენტირებული და ადგილი, რომელსაც იურისტებისთვის და არა მხოლოდ მათთვის განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. ეს სულხან ცინცაძის ქუჩაზე მდებარე სამართლის სახლია, სადაც კომფორტული გარემო და პროფესიონალ იურისტთა გუნდი დაინტერესებულ პირებს მაქსიმალურად საქმიან გარემოს უქმნის. ამ გუნდის ერთ-ერთი შემქმნელი ქალბატონი მედეა ელიზბარაშვილია, რომელიც სამართლის სახლის დაარსების იდეის ერთ-ერთი ავტორია. როგორც თვითონ ამბობს, მნიშვნელოვანი წვლილი აღნიშნული საქმიანობის ამ კუთხით წარმართვაში მის მეუღლეს, თამაზ ელიზბარაშვილს მიუძღვის. ვარსებობთ ბაზარზე უკვე 4 წელია. თავიდან იყო იდეა თამაზ ელიზბარაშვილის და ბეჟან ბეჟუაშვილის, რომ გაკეთებულიყო რაღაცა ბაზარზე შესულიყავით სიახლით. ანუ გაკეთებულიყო ისეთი ადგილი, სადაც ყველანაირი იურიდიული პრობლემა გადაწყვეტადი იქნებოდა. და ადამიანი ამ კარებიდან რო შემოდის, მთელ პრობლემებს ჩვენ ვიბარებთ და მას უსრულებთ აბსოლუტურად პროფესიონალურად და მრავალწლიანი გამოცდილება და ხალხის პრობლემების გადაწყვეტის სურვილი. სწორედ აღნიშნულ საკითხებს ასახელებს ქალბატონი მედეას სამართლის სახლის შექმნის ინსპირაციად. ისიც აღსანიშნავია, რომ სამართლის სახლში შეინიშნება ქალების მზარდი აქტიურობა, რაზეც მეტყველებს ის, რომ დასაქმებულთა უმრავლესობა ქალია. თავად მე მქონდა ბევრჯერ შეხება ამ სფეროდასთან და ვიცოდი რა პრობლემები იყო. და ვიფიქრე, რატომ არ შეიძლება, რომ ადამიანი მივიდეს ამ პრობლემების გარეშე და მოუგვარონ ეს პრობლემები. აი შეხედეთ, უმეტესობა მდედრობითი სქესის არის და 100-ია ჩვენთან ყოველთვის, დაახლოებით 15 ადამიანია დასაქმებული და უმეტესობა ქალია. ახლა სამართლის სახლში აქტიური თათბირები და დატვირთული სამუშაო გრაფიკის დაგეგმა მიდის, სადაც გუნდის ყოველი წევრის აზრი მნიშვნელოვანია. სამართლის სახლის იურისტები აღნიშნავენ, რომ მათთვის არ არსებობს საქმე, რომელზე მუშაობაც ცალკეული ადვოკატის მოვალეობაა. პირიქით, მათი თქმით, ყოველ საქმეზე ადვოკატთა ფართო ჯგუფი მუშაობს, რაც მათ საკითხის უკეთ დანახვასა და გადაწყვეტაში ეხმარება. იდეა ამ კომპანიის დაფუძნებისა იყო ეს ეგრეთ წოდებული სამართლიანობის აღდგენის დავები. რეალურად ამის გამო მოხდა ამ კომპანიის შექმნა, აწყობა. ნებისმიერი საკითხი, როგორც სისხლის, ისე სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საკითხში, სფეროში ჩვენთან იხილება და წყდება არაერთპიროვნულად, რაც გულისხმობ. არც ერთი ადვოკატი არ მუშაობს, ასე ვთქვათ, მხოლობით რიცხვში. საბოლოო ჯამში სარჩელი იქნება, ელემენტარული წერილი იქნება, რაც არ უნდა იყოს საკითხი მომზადებული, წყდება ერთობლივად.
ამასთან მნიშვნელოვანია ისიც, რომ სამართლის სახლი აქტიურადაა ჩართული სტაჟირების პროგრამებში, რითაც ახალგაზრდების სამომავლო პერსპექტივებს ქმნიან. ამასთან კომპანია საქართველოს რამდენიმე უნივერსიტეტთან დადებული შეთანხმების ფარგლებში სტაჟირების პროგრამებშია ჩართული. როგორც სამართლის სახლში გვეუბნებიან 2013 წლიდან მათი დახმარებით მრავალი პროფესიონალი იურისტი ჩამოყალიბდა და მათმა უმრავლესობამ სწავლა საზღვარგარეთის უნივერსიტეტებში განაგრძო. სამართლის სახლში ჩემი კარიერა დაიწყო 2014 წელს. მაშინ ვიყავი მეორე კურსის სტუდენტი და მხოლოდ თეორიული წარმოდგენა მქონდა იმაზე, თუ რა სფეროში ვაპირებდი მოღვაწეობას. დღეს 3 წლის მერე შემიძლია ვთქვა, რომ ამ კომპანიის და ამ კომპანიაში მომუშავე სპეციალისტების დამსახურებით ჩამოვყალიბდი სპეციალიზირებულ ადვოკატად და უკვე დამოუკიდებლად შემიძლია თუნდაც საქმეების წარმოება პირველი ინსტანციიდან ბოლო ინსტანციამდე. ამ გამოცდილებამ ბიძგი მომცა იმისთვის, რომ სწავლა უცხოეთში გამეგრძელებინა, როგორც იცით, სამუშაო გამოცდილება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია იმისთვის, რომ საზღვარგარეთ დაფინანსება მოიპოვა. საბედნიეროდ მათი ხელშეწყობით მე ეს მოვახერხე და ვაგრძელებ განათლების მიღებას პოლონეთის უნივერსიტეტში. სამართლის სახლის პრიორიტეტულ მიმართულებებს შორის, როგორც მანამდე ვახსენეთ, საგანმანათლებლო მიმართულებაა, რომელიც ახალგაზრდებს პროფესიონალ იურისტებად ჩამოყალიბებაში ეხმარება. ამასთან აღნიშნულ მიმართულებას ემატება კომპანიაში სოციალური პოლიტიკის აქტიური წარმოება, სადაც მოიაზრება სოციალურად დაუცველი პირების სრულიად უფასო მომსახურება. როგორც კომპანიაში გვიცხადებენ, სამართლის სახლისთვის საგანმანათლებლო და სოციალური პასუხისმგებლობის გარდა პრიორიტეტად მომსახურების მაღალი ხარისხი და პროფესიონალიზმის მაღალი დონე რჩება. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, გურამ ხუნდაძეს და ლადო ცხადაიას საინტერესო სიუჟეტისთვის, თუმცა უფრო სიღრმისეულად გვეძლევა ნამდვილად საშუალება სამართლის სახლის ბენეფიტების შესწავლისა, უკვე მის დამფუძნებელთან მედეა ელიზბარაშვილთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო მედეა, უმეტესი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის და თითოეული წუთი ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმდენად ყოველდღიურად მნიშვნელოვანი საკითხები უნდა განვიხილოთ და დარწმუნებული ვარ, მომხმარებელი ამას გეუბნებათ. 4 წელია რაც კომპანია დაარსდა, როგორც ვიცით, როგორი იყო საწყისი, რა სირთულეებთან იყო დაკავშირებული პირველ რიგში და რა იყო მთავარი мотиваცია პირველ ეტაპზე თქვენთვის? იცით, სურვილი ამის გაკეთების გაჩნდა მაშინ, როცა შეიცვალა ხელისუფლება, წინა ხელისუფლება და აი გულწრფელად გეტყვით, რომ ქონდა იმის განცდა, რომ გადავედით ახალ რეალობაში. აი საბოლოოდ ვიწყებთ სამართლებრივი სახელმწიფოს შენებას. რა არის მნიშვნელოვანი სამართლებრივი სახელმწიფოსთვის? გამართული სასამართლო სისტემა, სადაც ადვოკატი არის რაღაც ფორმალური აუცილებლობა კი არა, არამედ აქვს ერთ-ერთი გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი როლი. და აი აქედან გამომდინარე ვიცოდით ეს ბაზარი კარგად, ჩავთვალეთ რომ საჭიროა, შეგვიძლია და აუცილებელია საზოგადოებას შევთავაზოთ ახალი პროდუქტი, ახალი მომსახურება. და იმიგვეტანა თითოეულ მათგანამდე, რომ როგორც არის კარგ ქვეყანაში, ხო? ორი მთავარი პიროვნება ყველა ადამიანისთვის, გარდა თავისი ოჯახის წევრებისა, არის პირადი ექიმი და იურისტი. იმიტომ რომ აი ყოველგვარი ამ საქმეს უნდა აკეთებდეს პროფესიონალები. იმიტომ ისევ როგორც ყველა დანარჩენს, მაგრამ განსაკუთრებით ადამიანისთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი არაკომპეტენტური ადამიანის რჩევა შეიძლება ძალიან ცუდი შედეგების კი დამღუპელი იყოს ადამიანს. ერთი ვიცით, ბატონო მედეა ნამდვილად. თქვენი სამართლიანი საქმიანობა როგორ ვითარდებოდა? რამდენად სწრაფად დაიწყო, თქვათ, მომსახურების მოთხოვნა თქვენს კომპანიაში? პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ. საკმაოდ სწრაფად. ჯერ იყო აი ნაცნობები, ვინც გაიგეს, რომ როგორც ხდება საქართველოში, ვინც გაიგეს, რომ ჩვენ დავიწყეთ ეს საქმიანობა. მერისხოები და ერთ-ერთი პირველი კლიენტები რატომაც ყავდა უცხოელები. და აი ეს არის ჩემი ძალიან დიდი სიამაყე, იმიტომ რომ მათქვეს, რომ აი ასეთ ოფისში და ასეთი დონის მომსახურება არ მიუღიათ მათ თავიანთ ქვეყანაშიც კი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპლიმენტი არ შეიძლება დავარქვათ, ეს არის სიმართლე, როგორც ჩანს. აი რა იყო, იცი, ჩვენი თავდაპირველი მიზანი, რომ გარდა იმისა, რომ აქ მოსული ადამიანი მიიღება კომპლექსურ მომსახურებას. თქვათ მოდის ადამიანი და აქ რაღაცა პრობლემა, თქვათ სამოქალაქო დავა. და აი ამ განხილვის პროცესში აღმოჩნდება, რომ იკვეთება რაღაც სისხლის სამართლის დანაშაული ან ადმინისტრაციული გადაცდომა. უხდება სხვა სპეციალისტის მოძებნა, მერე სულ პრობლემა იყო
რაც მეც ძალიან კარგად ვიცოდი მათი კომუნიკაციის შეხვედრის ადგილის, საერთო სტრატეგიის შემუშავების, აქ შემოსული ადამიანი იღებს კომპლექსურ მომსახურებას. ის ქირაობს არა ერთ ადვოკატს, არამედ მთელ გუნდს, რომელსაც არ გამოეპარება არც ერთი უმნიშვნელო ნიუანსიც კი, რომელიც შეიძლება გაეპაროს თუნდაც კარგ ადვოკატს, იმიტომ რომ ის არის მარტო ერთი და აქვს ძალიან ბევრი საქმე. აქ საქმეები იხილება გუნდურად, აი ძალიან სკრუპულოზურად, პროფესიონალურად, მიკროსკოპულად. შენ გემსახურება გუნდი. ჩვენ არა ვართ საადვოკატო ბიურო, ჩვენ ვართ იურიდიული მომსახურების სახლი, სადაც მიიღებს სრულყოფილ იურიდიულ მომსახურებას. რამდენი ადამიანი გაქვთ დასაქმებული? იცით რა არის, სულ იცვლება ხან გვემატება ხოლმე მუდმივად 15-მდე ადამიანია დასაქმებული, რომელიც სულ ბევრდება, იმიტომ რომ სადაც ქალები ჭარბობენ ესეც. ქალები ჭარბობენ და აი თქვენი გადაცემის ფორმატია და მინდა გითხრათ, რომ აი ამ ოფისს რო ვაკეთებდით, ამ ოფისის აი ასეთ ფორმაში მოყვანა ეკუთვნის ძალიან ფანტასტიკურ ახალგაზრდა გოგონებს. რას ბრძანებ? კი. რა კომპანიაა რა საინტერესო? ნუ თუ რეკლამათ არ ჩამეთქლება, მე დაუკავშირდები აუცილებლად ამ კომპანიას, იმიტომ რომ ეს არის იშვიათი პროფესია. კი, ფანტასტიკური გოგონები არიან. ფანტასტიკური გოგონებს მოვიკითხავთ ქალების ნარატივის სერიალიდან. რა ძირითად საქმეებზე აკეთებდით აქცენტირებას 4 წლის განმავლობაში ქალბატონებია? იცით, თავიდან იყო ძირითადად სამართლიანობის აღდგენაზე, იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი საქმე. რაც იყო პირველი მოტივაცია? კი, პირველი მოტივაცია და მოგმართა ბევრმა თავიდან ესე დავიწყეთ. და შემდეგ უკვე? ნუ შემდეგ ჩვეულებრივ მიმდინარე პროცესები ადამიანს რაღაცა პრობლემა შეექმნა, კონსულტაცია უნდოდა და მომხმარებლის რაოდენობა იზრდება დღით დღე. კი, რა თქმა უნდა. თავად რა პროფესიის ბრძანდებით და რატომ ფსიქოლოგი ვარ? ფსიქოლოგი არა ჩვეულებრივი პროფესია გაქვთ. თუმცა სამართალთან კავშირში მე ვფიქრობ ფსიქოლოგია ყველაფერში საჭიროა ნებისმიერ. ძალიან არის კავშირში, იმიტომ რომ იცით რა არის, მე კიდევაც ვთქვი რომ ეს არის ჩემი მეორე სახლი. აი მე აქ რომ მოვდივარ, მე ვქმნი ამის. ჩემი ფუნქცია ნახე ამაში, რომ იყო ძალიან წყნარი, მშვიდი მეგობრული გარემო, იმიტომ რომ ძალიან ძნელია რომ მუშაობდე სტრესულ და არაკეთილგანწყობილ გარემოში. აი ეს მინდოდა გამეკეთებინა, რომ ადამიანებმა ისე მშვიდად და წყნარად იმუშაონ, რომ დაიხარჯონ ბოლომდე. და ეს არის წარმატების საწინდარი, მე ვფიქრობ, გუნდურად. კი, იცით რა არის, რომ გითხრათ დიდი ძალისხმევა დამჭირდა მეთქი, არა, ასეთი ვარ. ბალანს ადგენთ და მნიშვნელოვანია სწორედ ეს კომუნიკაციის ხელოვნება. შემდეგ როგორ მოხდით სამართალში, ეს არის საინტერესო, რატომ დაინტერესდით სწორედ სამართლით, ფსიქოლოგიიდან ამ პროფესიამდე? ხო, აი იცით მქონდა სულ ჩემდა სამწუხაროდ თუ ასე შემდეგ სულ მქონდა ამ სფეროსთან შეხება და ისე კარგად ვიცოდი აქ რა პრობლემები იყო და როგორც კი წამოვიდა ეს შემოთავაზება რომ აი ბატონ ბეჟანისგან და ჩემი მეუღლისგან რომ აი ეს გვინდა გავაკეთოთ მიხედ რატომაც არა თქვი მე თუ ადამიანებს რაღაცა კარგს გავუკეთებ, იმიტომ რომ იცით როგორ მიხარია, როცა საქმე თავდება პირველი მას ვკითხულობ, როდის უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა ეგ არის. და აი ეს მოგებული პროცესი და ეს გახარებული ადამიანი ისე მიხარია, აი ეს არის ჩემი ადრენალინია და კიდევ უფრო მეტი კეთების мотиваცია. როგორი უნდა იყოს მსგავსი საქმიანობის მართველი ქალი და რისი დათმობა გიწევთ ამის ხარისხზე? აი როგორ გითხრათ თქვენი გადმოსახედიდან, როგორც ფსიქოლოგის გადმოსახედიდან, როგორი თვისებებით უნდა იყოს? დამაბალანსებელი უნდა იყოს. აი როგორც ამინდის შემქმნელი და მე რო გითხრათ, არაფრის დათმობა არ მომიწია ამის ხარჯზე. პირიქით, ხელშემწყობი ვითარებაა თქვენს ირგვლივ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე მომეწონა ძალიან თქვენი ქუდი. ახალი, რომ ეს ცხოვრება მე არ ამირჩევია, მან ამირჩია მე და მე შეიძლება ძლიერი. ცნობილი ადამიანების გამონაკლისები. კი, რა თქმა უნდა, ვიცი და აი ჩავთვალე, რომ ეს არის ჩემზე. მე ამ ოფისმა მომცა ძალიან ბევრი, პირადად, იმიტომ რომ ნაკლებად მეშინი არ არის. შიშზე ძლიერი ხარ. შიშს იწვევს გაურკვევლობა. მე აქ ისე კარგად განმიმარტავენ ყველაფერს. რომ ნაკლები ვრჩება, შიშის საფუძველი ნაკლები ვრჩება. თქვენი გამახსნევებელი ფრაზა რა არის, გაბატონო მედეა? აი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ბარიერის დროს ამბობთ წინასწარ, ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი გაივლის და შემდეგ უკვე ყველაფერი გაივლის და შედეგზე ვართ ორიენტირებულები და ახლა დრო აუცილებლად გკითხოთ რა არის სამომავლო გეგმები კომპანიისა, რომელშიც ახლა სამომავლო გეგმები გვაქვს ბევრი.
კი, აი გახსოვთ როგორ ძნელად შემოვიდა სადაზღვევო სისტემა ჩვენთან. აი დღეს მე ისეთი მოხარული ვარ, რომ ჯანდაცვის დაძღვევა ჩვენ კორპორატიული გვაქვს, ყველას რა თქმა უნდა, მანქანაც დაზღვეული მყავს და ამითი ბევრი პრობლემა მეხსნება. აი მსგავსი რაღაცა მინდა შევთავაზოთ, როგორც ფიზიკურ, ისე იურიდიულ პირებს, რომ ადამიანს აი ფირმის ბოლოს ან მის რომელიმე თანამშრომელს აქვს რამე იურიდიული პრობლემა. ეს არ იქნება მის საწუხარს, სად ირბინოს, რა გააკეთოს, სამსახური გააცდინოს, ამას ყველაფერს მოუგვარებთ ჩვენ. ამისთვის გვაქვს რამდენიმე პაკეტი შეთავაზების. და გარდა ამისა არის კიდე ერთი ძალიან კარგი სიახლე, რომელსაც ჯერ არ შემიძლია ვილაპარაკო. თუმცა ექსკლუზივის უფლებას დავიტოვებ. კი, რა თქმა უნდა, მხოლოდ შემიძლია ვთქვა, რომ ეს იქნება ძალიან ახალი და გამოსადეგი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. როგორ დაგვაინტერესეთ ქალბატონი მედეა? თუმცა უახლოეს მომავალში გვექნება ამ აი, რამდენიმე თვეში ეს იქნება ეს პროექტი იქნება მზად და თუ სურვილი გექნება დაწვრილებით მოგიყვება. აუცილებლად გვექნება სურვილი, თანაც ჩვენს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ ექნება ამის სურვილი და უკვე გაუჩნდა და ინტერესი ნამდვილად დიდია. სამართლის სახლის გარემო ძალიან მშვიდი და სასიამოვნო და თან როდესაც ამდენი მოგებული საქმე გვაერთიანებს და ამდენი ბენეფიტი გვაქვს, ასევე კიდევ უფრო ასმაგად სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა. შესაბამისად, აუცილებლად შევხვდებით კვლავ ქალების ნარატივის სერიალში. უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან სასიამოვნოა. მედეა ელიზბარაშვილი სამართლის სახლის დამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, რომელიც არაერთგზის იქნება ჩვენი სტუმარი ცხადია. ჩვენ მორიგ საინტერესო სტუმრებზე ვამახვილებთ ყურადღებას, რამდენიმე წამში დაგვალოთით. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთსს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. $66 წლის სავეტრი ჯინდალის ქონება 6.4 მილიარდია. ინდოელი ქალბატონი ფოლადისა და ელექტროენერგიის კონგლომერატის OP Jindal გრუპის დამფუძნებლის ქვრივია და ამასთან ყველაზე მრავალშვილიანი. ის 9 შვილის მილიარდერი დედაა. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით სავეტრი მსოფლიოს უმდიდრესი დედების სიაში მეხუთე ადგილს იკავებს, ხოლო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში 155 პოზიციაზეა. ინდოეთის ყველაზე მდიდარი ქალბატონის კუთვნილ უმსხვილეს ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანია Jindal Petroleum-ს სათავე ინდოეთის პატარა სოფელში დაბადებულმა ომ პრაკაშ ჯინდალმა 1952 წელს დაუდო. 9 შვილის დედა სავიტრი ჯინდალი ოჯახურ ბიზნესს მაშინ ჩაუდგა სათავეში, როდესაც 2005 წელს მეუღლე ავიაკატასტროფის შედეგად დაეღობა. მეუღლის გარდაცვალებამდე კი სავიტრი, რომელსაც არანაირი ბიზნეს განათლება არ აქვს, ტრადიციული ინდოელი ქალის ცხოვრებით ცხოვრობდა. სავიტრი ჯინდალის სათავეში ყოფნის შემდეგ ბოლო 5 წლის განმავლობაში კორპორაციის მოგება 4-ჯერ გაიზარდა. ბიზნესის პარალელურად სავიტრი ჯინდალმა გარდაცვლილი მეუღლის გზა პოლიტიკაშიც გააგრძელა. მსოფლიოს ყველაზე მრავალშვილიანი მდიდარი ქალბატონი 2005-2009 წლებში თავისი მშობლიური შტატის ჰარიანას მინისტრი იყო. შემდეგ კი ჰარიანას საკანონმდებლო ორგანოში ჰიზარის საარჩევნო ოლქის წარმომადგენელი. ინდოეთის ყველაზე დიდი სამრეწველო იმპერიის მშენებლობის აქტივები 18 მილიარდ დოლარს აღწევს. ჯინდალმა ინვესტიცია საქართველოშიც განახორციელა. იგი რუსთავში არმატურის საამქროს მფლობელია. ჯინდალ პეტროლიუმი საქართველოში 5 ნავთობსაძიებო ბლოკს ფლობს, რაშიც საერთო ჯამში 17.5 მილიონი დოლარი გადაიხადა.
მორიგი სტუმარი და განსხვავებულობა სხვა იურიდიულ ფირმებთან მიმართებაში, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და დაუბრუნდებით ამ თემას აუცილებლად. სტაჟირება და სტუდენტების დასაქმება კომპანიაში, ანანო ნიაური, სამართლის სახლის იურისტი და ადვოკატი სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით ანანო, უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში, არაჩვეულებრივად გამოიყურებით. ანანო, როგორ მოხვდით სამართლის სახლში? თქვენი პირველი ნაბიჯები მაინტერესებს აქ. მე 4 კურსზე ვიყავი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, როდესაც დაიწყო ჩემი კარიერა სამართლის სახლში. ეს არ იყო პირველი გამოცდილება იურიდიული მიმართულებით, თუმცა იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ ზუსტად ამ სამართლის სახლში ყოფნის პერიოდში გავხდი ადვოკატი. რამდენი წლის იყავით ადვოკატი რომ? 2 წლის ვიყავი და დღემდე ასე გრძელდება ჩემი კარიერა აქტიურად ადვოკატი. რამდენი სწრაფად მოგეცეთ სწორედ ეს განვითარების საშუალება კონკრეტულ კომპანიაში? მანამდე როგორც თქვით, გქონდათ გამოცდილება სხვაგან? კი, ყველაფერი მოხდა ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ როდესაც ხარ მე-4 კურსის სტუდენტი და გაინტერესებს მრავალმხრივი და მრავალფეროვანი გამოცდილება, ძალიან კარგი საშუალებაა იურიდიული კომპანია იმისთვის, რომ მიიღო მრავალი კუთხით ერთდროულად გამოცდილება. ყოველი საქმე არის რაღაც ახალი, რაც განასხვავებს მას წინა საქმეებისაგან და ზუსტად ამ კუთხით გზრდის თითოეული შეხება ყოველ კლიენტთან, ყოველ საქმესთან. და საქმე აუცილებლად უნდა გიყვარდეს იმისთვის, რომ მიაღწიო წარმატებას მეთანხმებით ალბათ. თავისთავად პირველ რიგში მიზანი არის ის, რომ გჯეროდეს იმის, რასაც აკეთებ და გჯეროდეს, რომ ნამდვილად სამართლიანობის აღდგენას ემსახურება შენი საქმიანობა. მოგებულ საქმეებზე შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ. ნამდვილად მცირე დროა 1 წელი იმისთვის, რომ ყველაფერი მიმოვიხილოთ, თუმცა იმ პერიოდზე, ამ 1 წლიან პერიოდზე, როდესაც ადვოკატად მუშაობა გიწევთ, ძალიან საინტერესო იქნება თქვენი мотиваცია უკვე მომავალი ადვოკატებისთვის. დიახ, 1 წელია, რაც სამართლის სახლში ვსაქმიანობ, მიუხედავად ამისა, ჩვენ არაერთ საქმესთან მქონია შეხება, რამდენიმე მათგანი უკვე დასრულდა და დასრულდა წარმატებით, რამდენიმე მათგანი ამ ეტაპზეც წარმოების პროცესშია. ძალიან მნიშვნელოვანია, შედეგებს აუცილებლად მოვიკითხავ, ანანო. რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენთვის საშუალება, რომელიც სამართლის სახლმა მოგცათ? აი, სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, როდესაც ახალგაზრდა პროფესიონალი უკვე ადამიანი მიდის პროფესიონალ კომპანიაში, სადაც ეძლევა საშუალება განვითარების. ცხადია. თქვენთვის რა იყო ის პერიოდი, როდესაც აქ მოხდით? აი, რა იყო მნიშვნელოვანი ბენეფიტი, რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში გაგხვდებათ? მე ვიცი, რომ სასწრაფოს გარეთ აპირებთ სწავლის გაგრძელებას, ამაზეც აუცილებლად გავამახვილოთ ყურადღება. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ კომპანიაში მუშაობამ გადამაწყვეტინა, უბრალოდ რამაც ამ კომპანიაში მუშაობა გადამაწყვეტინა, იყო გუნდი. რა თქმა უნდა, სამუშაო ატმოსფეროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან მედეა საუბრობდა სწორედ ამ ატმოსფეროზე, რომელიც იქმნება და თქვენც ამას გრძნობთ. კი, თითოეული ჩვენგანისთვის ეს არის არსებული რეალობა, რომელსაც ყველა ჩვენგანი ვგრძნობთ. და ასევე თვითგანვითარების შესაძლებლობა, იმიტომ რომ მრავალი კუთხით განავითაროთ საკუთარი გამოცდილება ერთდროულად, რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, არსებული სასწავლო წლიდან უკვე ანუ რამდენიმე დღეში მივდივარ სტრასბურგში სწავლის გასაგრძელებლად მაგისტრატურის მეორე კურსის პროგრამაზე და ვთვლი, რომ რა თქმა უნდა სამართლის სახლში მიღებულმა გამოცდილებამ თავისი წვლილი შეიტანა ჩემი როგორც პროფესიონალის ჩამოყალიბებაში. ეს ნამდვილად და სხვა ჩვენს მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, ასეთი შემთხვევა ბევრია უკვე, ძალიან ბევრი სამართლის სახლში მომუშავე ადამიანი, ახალგაზრდა პროფესიონალი მიდის საზღვრებს გარეთ მოწვევით. ტრადიციად იქცა უკვე, როგორც ჩანს. ადვოკატობა და სამართალი იყო თქვენი საოცნებო პროფესია, როგორც ფიქრობ და ხვდები პრინციპში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ თქვენი ოცნებების ასრულების ადგილია, თუ სამომავლოდ კიდევ გაქვთ რაიმე ლოკაცია შერჩეული, რომელიც მწვერვალამდე მიგიყვანთ, შეიძლება ასე დავარქვათ. რა თქმა უნდა, ჩემი სამომავლო გეგმები საქართველოს უკავშირდება უკვე დაბრუნების შემდეგ. სამართლის სახლთან თანამშრომლობის ფორმატი რა თქმა უნდა გაგრძელდება, თუმცა ვფიქრობ, რომ ჩემ პირველ რიგში სხვადასხვა მრავალი კუთხით გამოცდილების მიღება ჩემი მთავარი ინტერესია. ძალიან გვახარებს თქვენი ინტერესი, ანუ ძალიან გვახარებს ის, რომ მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში ქალების ნარატივი, თქვენ დაბრუნებულს აუცილებლად დაგპატიჟებთ ჩვენთან სტუდიაში და შედეგებს მოვიკითხავთ. უღმესი მადლობა იმისთვის, რომ პროფესიონალი ადამიანი თავის საქმეს პროფესიონალურად უდგება და არის ერთგული, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და мотиваცია, რა თქმა უნდა, ჩვენი მაყურებლისთვის და ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პატარა ასაკში ასე მტკიცედ გაქვთ გადაწყვეტილი რა გზაზე უნდა იაროთ და სამომავლო გეგმებით მტკიცედ ჩამოაყალიბეთ ქალების ნარატივის სერიალში. მადლობა. ანანო ნიაური, სამართლის სახლის იურისტი და ადვოკატი სტუმრობდა გადაცემას. რამდენიმე წამში უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით, დაგვალოთით.
ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე, მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეულის საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ Brazilian Intimates ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა $30.5 მილიონი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა $50 მილიონ გადააჯარდა. არაჩვეულებრივად უგრძნობ თავს სამართლის სახლში. იმდენ დადებითი აურა ტრიალებს, რომ არც მეგონა სამართალთან ასოცირებული, მკაცრად განსაზღვრული თემებთან ასოცირებული ასეთი სიტყვა თუ იტრიალებ და ეროვნული სამართალი, კერძო სამართალი, სამოქალაქო სამართალი, სავაჭრო ასევე შრომის სამართალი ჩამონათვალი დიდია. რა თქმა უნდა, მრავალი დღევანდელ გადაცემაში ჩვენ კვლავ სამართლის სახლში ვიმყოფებით, როგორც უკვე აღნიშნე და განვაგრძობთ კონკრეტულ ადგილას შრომელ და ძალიან საინტერესო ადამიანებთან საუბარს, შედეგზე ორიენტირებულ რესპონდენტებთან საუბარს, ასე დავარქმევდი. მორიგი ჩვენი სტუმარია ია მარიამიძე, სამართლის სახლის დირექტორის მოადგილე გახლავთ. კალტონი ია, უღმეს მადლობა მობრძანებისთვის, gadაცემაში, მონაწილეობისთვის. უბრალოდ ჩვენ მოვედით თქვენს სახლში, მაგრამ გელით უკვე ჩვენს სახლში, რომელიც სტუდიად არის ჩამოყალიბებული. რა გამოარჩევს კალტონი ია საინტერესოა სამართლის სახლს სხვა იურიდიული ფირმებისგან? დიდი მადლობა, მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ. მაგწინა გამომცემლებმაც და ქალბატონმა მედეამაც აღნიშნა დამფუძნებელმა, რომ შექმნის იდეა თავის დროზევეც 3 წლის უკან შექმნის იდეა იყო რაღაცა განსხვავებული სიტუაციიდან გამომდინარე. რა მინდა ვთქვა, რომ რეალურად იდეის ავტორმა, ბატონმა ელიზბარაშვილმა, ეს სახლი შექმნა თავისი სახსრებით, რასაც თქვენ ახლა უყურებთ, აბსოლუტურად ყველაფერი თავისი სახსრებით, მხოლოდ ერთადერთი მიზნით, რომ მიგვეწოდებინა საზოგადოებისთვის რაღაცა განსხვავებული. ადამიანებს თავი ეგრძნოთ იმგვარად, რომ ნებისმიერს, აბსოლუტურად ნებისმიერ სოციალური ფენის წარმომადგენელს მიეღო ის, რაც მას ესაჭიროებოდა სამართლის კუთხით. და თქვენ ხედავთ ახლა აქ, რომ იმყოფებით, რომ აღნიშნე წელან საუბარშიც, რომ ეს არის ნამდვილად სახლი. მართალია სამართლის, მაგრამ ნამდვილად სახლი, იმიტომ რომ გარდა ამ მატერიალურ ტექნიკური ბაზისა, რასაც თქვენ აქ ხედავთ, გუნდი იმ თავიდან შეიკრა ძალიან სკრუპულოზურად იმ ნიშნით, რომ აქ უნდა ყოფილიყო ურთიერთთანამშრომლობა, ერთგულება ერთმანეთისა და საქმისადმი და სხვისი აზრის ბუნებრივია გაზიარება, იმიტომ რომ ჩვენთან პროდუქტი იქმნება ერთობლივი. აქედან გადის სამართლის სახლის პროდუქტი, ნებისმიერი დოკუმენტი, ნებისმიერი საკითხი არის სამართლის სახლის პროდუქტი და არა ია მარიამიძის, ან ელენე ტოგონიძის, ან ვინმესი. გუნდური პრინციპით მუშაობა ყოველთვის ამართლებს დამეთანხმებით. ბუნებრივია და ჩვენ გვყავს ექსპერტები, განსაკუთრებული აღნიშნის ღირსია ალბათ ეს ექსპერტები სამოქალაქო მიმართულებითაც, ქალბატონი ლაზარაშვილი და სისხლის სამართლის მიმართულებითაც, ბატონი გიამეფარიშვილი და ბაჩანა ჯიშკარიანი, რომელთანაც საბოლოო სახით ხდება ამ ყველაფრის შეთანხმება, გავლა და კონსენსუსის მიღწევა, იმიტომ რომ ჩვენ გვჩვევია და ამით ვამაყობთ, რომ გვჩვევია მოვისმინოთ ერთმანეთის აზრი. ეს მნიშვნელოვანია. მოვისმინოთ, გავითვალისწინოთ და შემდეგ შედეგზე ორიენტირდეთ. რასაკვირველია. აუცილებელია თუ არა საქმის სიყვარული ქალბატონია თქვენთვის? ამის გარეშე უბრალოდ არ არსებობს. იცით, საქმის სიყვარული თუ არ გაქვს, ისე
სოფელს ვერ ააშენებო. საიდან იწყება ბენეფიტები ამ კომპანიაში თქვენთვის? როგორ გითხრათ, ჩვენ დავიწყეთ ალბათ ერთმანეთისა და საქმის სიყვარულით. დაეჯახა ინტერესები ერთმანეთისა და საქმის სიყვარულის. მე არ შემიძლია ვიყო უქმად. უქმად ყოფნას რას გულისხმობ? აი არ შემიძლია არ ვაკეთო მიუხედავად იმისა, არის თუ არა ამის შესაბამისი ანაზღაურება ზოგჯერ. ამას ვითხოვ სხვებისგან და ვინც არ მოდის ჩვენთან კომპანიაში სამუშაოდ, სახლში სამუშაოდ და საცხოვრებლად ნახევარ განმავლობაში, ყველას ერთ-ერთი თვისება მისი ყოველთვის არის ეს. შესაბამისად აქედან იწყება ის ბენეფიტებიც კომპანიაში, რომელიც აღნიშნეთ. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მოგებული საქმეებით გრძელდება და ის мотиваცია, რომელიც ხალხუნა მედიამაც აღნიშნა, მოგებულ საქმეებს, რომელიც მოსდევს, კიდევ უფრო ხარდება. მოგებულ საქმეებს ყოველთვის მოსდევს ძალიან დიდი სიამაყე, ძალიან დიდი განცდა იმისა, რომ შენ ვიღაცას დაეხმარე და არა მარტო ვიღაცას დაეხმარე, საკუთარი თავის პატივისცემა იზრდება ასეთ დროს. და ეს განსაკუთრებით იგრძნობა ახალგაზრდებში. ეხლა შესაძლებელია ჩემთვის უკვე საკმაოდ დიდი სტაჟის მქონე იურისტისთვის, ჩემთვისაც კი ნებისმიერი მცირე მოგებული საქმე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საამაყოა. მამოტივირებელიც, რა თქმა უნდა. კიდევ უფრო მეტად ამატებხდები და მიხარია, როდესაც ამ მოგებულ საქმეზე ასეთ შედეგს დებენ ახალგაზრდები. კი ბატონო, მოგივიდეს. ჩვენი გაზრდილები არიან, აი, პიტრაბახებს და ძალიან კარგი გაზრდილი ბავშვები. ჩვენ გავიცანით უკვე თქვენი გაზრდილი ბავშვები. ნუ ყველა არა, რა თქმა უნდა, ამის საშუალება არ მოგვეცა, მაგრამ მუდმივად ხართ ორიენტირებული სტაჟირებაზე და სტუდენტების დასაქმებაზე, რასაც აუცილებლად უნდა გავამახვილოთ ყურადღება. ფიქრობთ, რომ დარგის სპეციალისტების ნაკლებობა საქართველოში თუ რა იყო პირველი მამოტივირებელი სწორედ აი ამ ფუნქციის ჩაშვების თქვენს ფირმაში? იცით, როდესაც კომპანია დაფუძნდა და როდესაც ძირითადი მიმართულებები ყალიბდებოდა, იმ თავიდან ვიცოდით, რატომ უნდა ყოფილიყავით განსხვავებულები ბაზარზე. რა უნდა გაგვეკეთებინა ისეთი, რომელიც სამართლის დარგსაც და ზოგადად საზოგადოებას რაღაცა სარგებელს მოუტანდა და არ იქნებოდა სტანდარტული, ვთქვათ, საადვოკატო ბიურო, ან თუნდაც საადვოკატო რაიმე კომპანია. იმ თავიდან ჩვენ გვქონდა გათვლა ამაზე, ახალგაზრდებზე, იმიტომ რომ ნაკლებობა სპეციალისტების, სამართლის დარგის სპეციალისტების, რაოდენობრივი ნაკლებობა ნამდვილად არ გვაქვს. მაგრამ თუ გავზრდით ახალგაზრდებს, შესაბამისად თუ გავზრდით ახალგაზრდებს, პროფესიონალად თუ გავზრდით ახალგაზრდებს, გვყავს საოცარი ახალგაზრდობა, მინდა გითხრათ. ჩვენ გვაქვს წლის განმავლობაში ორჯერ მაინც კონკურსს ვაცხადებთ სტაჟირებაზე, სტაჟირების პროგრამა გვაქვს. და უამრავი რაოდენობის პირადი მონაცემები მოდის, ეგრეთ წოდებული CV. უამრავი რაოდენობის და ნუ შემდეგ დოკუმენტალური შემდეგ ვარჩევთ ზეპირი გასაუბრებით, პირადი გასაუბრებით. ეს აუცილებელი საოცარი ბავშვები არიან. იქიდან ვარჩევთ ყველა ნიშნით ჩვენთვის და კომპანიისთვის, თქვათ, შესაფერის კანდიდატურებს. ვტოვებთ და უკვე აქ სტაჟირება გავლილებიდან ვარჩევთ უკვე აქ სამუშაოდ ჩვენთვის ჩვენს ოჯახში მისაღებად კანდიდატებს. სახლში მისაღებად კანდიდატებს. სამართალთან ასოცირდება თქვენი სამუშაო გარემო? ჩემი სამუშაო სამართალთან ასოცირდება უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ. ეს არის 26 წლიანი კარიერა. ამ კარიერაში, არ ვიცი ხა რა კარიერა, საკმაოდ ისეთი კარიერა მქონდა, წარმატებული კარიერა შემიძლია ვთქვა. დახუნძლული ხო იუსტიციის სამინისტროთი დავიწყე და გავაგრძელე მოსამართლეობის და დღეს ვარ აქ ამ კომპანიაში, დიახ. და მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ გარდა იმისა, რომ ძალიან მიყვარს ჩემი საქმე, ძალიან მიყვარს და არ შემიძლია რომ ეს საქმე არ ვაკეთო, სადაც არ უნდა ვიყო, ოღონდ ეს საქმე ვაკეთო. ყოველთვის, ყველგან ნებისმიერ სამსახურში გვერდით ყოველთვის პავდა ახალგაზრდები. და შემიძლია ვიტრაბახო იმითიც, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მყავს გაზრდილი და დღესაც იმითიც შემიძლია ვიტრაბახო, რომ ჩვენ ამდენი სტაჟიორი ვაქციეთ სრულყოფილ იურისტად, ადვოკატად
და შემდგომში კიდევ არ ვიცით რა გზას დაადგებიან და როგორ იწყებენ მათ კარიერას და დარწმუნებული ვარ რომ საკმაოდ წარმატებულ გზას დაადგებიან ექნებათ. ქალბატონიას სწორედ ის სტუდენტები რომელიც ასე ძალიან უყვარს და სწორედ ის უკვე ადვოკატები და შედეგზე ორიენტირებული ახალგაზრდები ეძახიან დედას სახლში სხვა შორის ერთხანს გავიგე სანამ საერთო სივრცეში ჩავეშვებოდით ჩვენ ყველანი ერთად. უღმის მადლობა ქალბატონო იამ გეით უკვე ჩვენთან სტუდიაში. მადლობა მასპინძლობისთვის. დიდი მადლობა პირიქით მოგზაურობისთვის. ია მარიამიძე სამართლის სახლის დირექტორის მოადგილე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ჩვენ რამდენიმე წამში უკვე სწორედ იმ არაჩვეულებრივ ერთდროს სტუდენტთან და უკვე პროფესიონალთან შევძლებთ გასაუბრებას, რომელზეც ქალბატონი ია საუბრობდა და გვაუცით. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია. Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია DuPont-ს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელს შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უძღვებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. მან კორპორაციის მართვა 1957 წელს დაიწყო. დღეს ის Forbes-ის რეიტინგის თანახმად მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანების ნუსხაში მე-11 ადგილს იკავებს. ლილიან ბეტანკური, კორპორაცია ლორიალის თანამფლობელი. ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კოსმეტიკური კომპანია ლორიალი 1909 წელს პარიზში ეჟე ფიულერის მიერ დაარსდა. მისმა ქალიშვილმა ლილიანმა კომპანიაში მუშაობა 15 წლის ასაკში დაიწყო. კომპანიის მთავარი აქციონერი კი მამის გარდაცვალების შემდეგ 1957 წელს გახდა. 1963 წელს კომპანიის აქციები ნაწილობრივ გაიყიდა, თუმცა საკონტროლო პაკეტის მფლობელად ლილიანი რჩებოდა. სანამ მისი წილის თითქმის ნახევარს კომპანია ნესტლეს 3%-იან წილზე გადაწყვიტა. ლილიან ბეტანგური საფრანგეთის ფაშისტური ჯგუფის წევრიც გახლდათ, რომელსაც ლილიანის მამა მეორე მსოფლიო ომის დროს ნაცისტებთან თანამშრომლობით აფინანსებდა. ომის შემდეგ ლილიანის მეუღლემ ანდრე ბეტანკურმა და ფაშისტური ჯგუფის სხვა წევრებმა თავშესაფარი კომპანია ლორიალში ბინძური საქმეების ჩამოსარეცხად იპოვეს. 1987 წელს ბეტანკურების ოჯახმა ერთადერთ ქალიშვილთან ფრანცუაზასთან ერთად საქველმოქმედო ფონდი ბეტანკურ შუელერ ფონდი სამედიცინო, კულტურული და ჰუმანიტარული პროექტების გასავითარებლად დააარსეს. ფონდის ყოველწლიური ბიუჯეტი 160 მილიონი ევროა. ლილიან ბეტანკური არაერთხელ გახვეულა პოლიტიკურ უსიამოვნებებშიც, მათ შორის გადასახადების გადაუხდელობასთან დაკავშირებით, რომელიც 2010 წელს ლილიანის შინა მოსამსახურის მიერ გავრცელებული ჩანაწერების მიხედვით გამჟღავნდა. ჩანაწერში ლილიანის და მისი ფინანსური მრჩეველის საუბარი იქნა დაფიქსირებული. ლილიან ბეტანკური 94 წლისაა და კომპანია ლორიალის აქციების 30%-ის მმართველია. აქვს ალცჰეიმერის დაავადება და სასამართლოს გადაწყვეტილებით მეორედ მისი უფროსი შვილიშვილი 25 წლის ჟან ვიქტორ მაიერი დაინიშნა, რომელმაც კომპანიის მმართველობა საკუთარ თავზე აიღო. ბეტანკურის აქტივები 38.5 მილიარდ დოლარს შეადგენს. და კიდევ ერთი იურისტი, ადვოკატი სამართლის სახლში, ელენე ტოგონიძე. მივესალმები მას, ძალიან დიდი მადლობა ელენეს პირველ რიგში გამხნევებისთვის თავისი კოლეგების. მთელი გადაცემის განმავლობაში იყავი კულისებში, თუმცა აქტიურად იყავი ჩართული გადაცემაში, შემიძლია თამამათქვა, არაჩვეულებრივად გამოიყურები. მოგესალმებით ელენე. რამდენი ხანია რაც თანამშრომლობთ სწორედ ამ კომპანიასთან და რა გასწავლათ აქ მუშაობა? ამ კომპანიაში უკვე 3 წელია, რაც მუშაობ. მეორე კურსის სტუდენტი ვიყავი, როდესაც დავიწყე სტაჟირება და საბედნიეროდ გაგრძელდა 3 წლის თანამშრომლობით ჩემი აქ მოღვაწეობა და აქ შევდექი ადვოკატად. უკვე 1 წელია უკვე ადვოკატი ვარ. თუმცა ამ 3 წლის განმავლობაში ვეწეოდი საადვოკატო საქმიანობას, თავიდან თანაშემწე ვიყავი, შემდეგ უკვე დამოუკიდებლადაც ვაწარმოებდი. ელენე, რამდენი წლის იყავი, როდესაც ადვოკატი გახდი? 19 წლის. სულ რაღაც 19 წლის და აი ასეთი მოტივირებული, შემართებული ადამიანი მოგებულ кейსებზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ძალიან საინტერესო საქმეებით ხარ დაკავებული, სწორედ შენი პროფესიის არეალში ბუნებრივია და ბევრი მოგებული საქმეც არის უკვე თქვენს ხარჯზე. დიახ, საბედნიეროდ ჯერ საქმე არ წამიგია, რაღაცები წარმოება შემარა, რაც დამთავრდა არ წამიგია და
იმით შემიძლია ვიამაყო, რომ განსაკუთრებულად საინტერესო საქმეები მაბარია ხოლმე ამ კომპანიაში. გამოვარჩევდი რამოდენიმე სუროგაციის თემებზე მუშაობია. ძირითადად უცხო კლიენტებთან მე ვურთიერთობ. სუროგაციის თემა იყო საინტერესო, იყო თუ გახსოვთ თეატრში დაზარალებულ მუშასთან დაკავშირებით ეს საქმე ეხლა წარმოებაში მაქვს ეს ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეა. აგრეთვე იყო ძაღლების თავშესაფრის საქმე, რომელიც ასევე ძალიან გახმაურებული საქმე და წარმატებით გასრულდა. დიახ. ნუ ვამაყობთ ჯერჯერობით ის. ჩვენც ვამაყობთ ნამდვილად, რა არის ადვოკატისთვის მორიგი ნაბიჯი და სად იმუშავებდით? რა არის თქვენი საოცნებო სამუშაო გარემო დავარქვათ ასე? შარშან ვიყავი სასწავლო კურსებით სტრასბურგში, სასამართლოში და ვფიქრობ, რომ იქ აუცილებლად უნდა ბუნებრივია, ხო? და ეს მიზანიც არის დასახული, რაც თავია. ეს დასახულია და ნელ-ნელა მივიწევ. მე როგორც ვიცი, საზღვარგარეთ აპირებთ თქვენს სწავლის გაგრძელებას. მოგვიყევით ამის შესახებ. რამდენიმე დღეში ტოვებთ სახლს. ტოვებთ სახლს, სამართლის სახლსაც, ისე სახლსაც და იმედია დავბრუნდები, მაგრამ აუცილებლად დაბრუნდებით, ჩვენ ამის იმედი გვაქვს, რომ მიღებულ ცოდნას საქართველოში გამოიყენებთ, გააგრძელებთ ცოდნის გამოყენებას. მოგებული საქმეებით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ კიდევ უფრო გაასმაგდება თქვენი მოგებული საქმეები. რატომ აირჩიეთ ადვოკატის პროფესია? ელენე, ძალიან საინტერესოა. რამ განაპირობა თქვენი ინტერესი სამართლის მიმართ პირველ რიგში? საინტერესო ის არის, რომ არ ამირჩევია ესე კონკრეტულად, არ ვიცოდი. ჩემთვისაც საინტერესო გახდა. და ისიც საინტერესოა, რომ უშუალოდ სამართალზე არ ვსწავლობ, არც ეხლა არ ვაგრძელებ ამ მიმართულებით. ჩემი მართლობა არის საერთაშორისო სამართალი და ვფიქრობ ამ სფეროში გავაგრძელებ შემდეგ მოღვაწეობას. თუმცა რაღაც საინტერესო აღმოვაჩინე, რომ ეს ჩვეულებრივი სამართალი, სამოქალაქო და ადმინისტრაციული, ძალიან მჭიდრო კავშირშია საერთაშორისო სამართალთან და მით უმეტეს ეხლა, როდესაც ეს ევროინტეგრაციის გზაზე ვართ, ძალიან საინტერესოა საერთაშორისო სამართლის ჩვენ კანონმდებლობაში ჩასმა და მორგება. და ამ კუთხით ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მოწინავე ვიქნები ალბათ. მიიღებთ, რა თქმა უნდა, გამოცდილებას, მოწინავეობას აუცილებლად გადავამოწმებთ და შედეგებს აუცილებლად მოვიკითხავთ, ელენე ძალიან მახარებს. თქვენი წარმატებული ნაბიჯები, თითოეული ქართველი პროფესიონალის წარმატებული ნაბიჯი, თუმცა აუცილებლად დავიტოვებთ პირობას, რომ დაბრუნდებით საქართველოში და გამოიყენებთ ცოდნასთან სამართლის სახლში დაუბრუნდებით თქვენს დედას, როგორც უკვე აღნიშნეთ და იმ არაჩვეულებრივ გუნდს, რომელიც მოტივირებულია სწორედ დაბალანსებულად ერთმანეთთან კარგი ურთიერთობით. რა თქმა უნდა, მოიგოს სხვა საქმე და იყოს ორიენტირებული წარმატებულ საქმიანობაზე. მადლობა. მადლობა, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ელენე ტოგონიძეს, როგორც უკვე აღნიშნეთ, ადვოკატი სამართლის სახლში, რომელსაც აქვს ბევრი საინტერესო საქმე მოგებული და აგრძელებს აქტიურ სვლას წარმატებისკენ. აუცილებლად მოვა ალბათ ჩვენთან სტუდიაში, სტუმრად ქალების ნარატივის სერიალში. ასეთი იყო 4 შაბათის ნარატივი სამართლის სახლიდან გემშვიდობებით. ბრუნდებით უკვე ხვალ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა. ჩვენი სტუდიიდან TV Pirvelis პირდაპირ ეთერში და მორიგ აქტუალურ და საინტერესო საკითხებზე ვამახვილებთ ყურადღებას. ბედნიერ და საინტერესო მოგებულ 4 შაბათს გისურვებთ.